კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების ფონზე გარემოს ეკოლოგიური მდგომარეობა რამდენიმე მიმართულებით გაუმჯობესდა, თუმცა მდინარეების დაბინძურების ხარისხი არ შემცირებულა. ძირითადი წყარო საყოფაცხოვრებო ნარჩენებია. დაბინძურებული მდინარე ორი გვაქვს ჩვენ ქუთაისში, ეს არის რუა და ოღასკორა, ყველაზე დაბინძურებული, იმიტომ რომ რიონი დაცილებით სუფთა, იმიტომ რომ რიონი ახდენს თვითაღდგენას. დანაც წყალუხვია შედარებით ამ მდინარეებთან. ესენი როგორც ცირეწყლიანი მდინარეები ვერ ახერხებენ თავის დაბინძურებული ნივთიერების განეთრალებას. რა შეეხება წყაროებს, ეს ძირითადად როგორც რუაში, ასე ოღვაზკორაში, ეს არის საყოფაცხოვრებო ნარჩენები და საყოფაცხოვრებო ჩამდინარე წყლები. ეს არის ძირითად დაბინძურებული. მდინარეებში მოხვედრილი ნარჩენების უმეტესობა შავ ზღვაში ჩადის და სამწუხაროდ საფრთხეს უქმნის ცოცხალ ორგანიზმებს. ძირითადად მოსახლეობის მიერ იყრება საყოფაცხოვრებო ნარჩენები მდინარეში. რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრია გასაკეთებელი. მინდა გითხრათ, რომ ის ნარჩენები, რომელიც თავს იყრის მდინარეებში, შემდეგ საბოლოოდ ჩაედინება შავ ზღვაში და შავ ზღვაში საკმაოდ დიდი რაოდენობის ნარჩენები გროვდება. ამის თაობაზე არის ჩატარებული კვლევები, მაგალითად პროექტ ემბლასის ფარგლებში ტარდება მონიტორინგი შავი ზღვის და ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომია და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი რაოდენობით ზუსტად პლასმასის ნარჩენები გროვდება აქ და ეს ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს ცოცხალი ორგანიზმებისთვის. ადგილობრივი თვითმმართველობა მდინარეებში ნარჩენების რაოდენობის შემცირებაზე ზრუნავს და იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირ სპექტრთან პარტნიორობით ახორციელებს პროექტს მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა, რომლის ფარგლებშიც მთელი რიგი აქტივობები ხორციელდება. თვითმმართველობა ყოველწლიურად ახორციელებს დასუფთავების აქციებს მდინარეების სანაპიროების, ასევე გადაწყვეტილი გვაქვს იმ ლოკაციებზე, სადაც უფრო მეტად ბინძურდება მდინარეები, ჩვენ განვათავსოთ კონტეინერები, რათა აღმოფხრათ ის პრობლემა, რაც უშუალოდ უკავშირდება მდინარეების დაბინძურებას. ასევე ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომლის სახელწოდება მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა, სადაც არის ორი მნიშვნელოვანი პუნქტი გაწერილი. ერთი გახლავთ კომპოსტირების მოედნის მშენებლობა, სადაც განთავსდება მწვანე ნარჩენები და აღარ დაბინძურდება ასევე მწვანე ნარჩენებით ჩვენი მდინარეები, და მეორე საკითხი სეპარაციის დაწყება. ეს ჩვენ 2015 წლიდან დავიწყეთ პლასტიკის მიმართულებით და მაშინ იმჟამად ჩვენ გვქონდა 100 ცალი კონტეინერი, უკვე ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ სამჯერ მეტი კონტეინერები გვექნება. ქალაქში განთავსებულია ქაღალდის, მინისა და პლასტმასისთვის განკუთვნილი კონტეინერები. მათი რაოდენობა პროექტის ფარგლებში კვლავ გაიზრდება, რაც ნარჩენების შემცირებას შეუწყობს ხელს.